ჯანდაცვის სფეროს განვითარების მიმართულებით უმნიშვნელოვანესი პროექტები ხორციელდება მარნეულის მუნიციპალიტეტის მასშტაბით. სხვადასხვა სოფლებში შენდება ახალი სასწრაფო სამედიცინო დაწესებულებები, გარემონტთა და რეაბილიტაციების ჩატარდა ამბულატორიების მიმართულებით და ჩვენ დღეს დავათვალიერეთ სოფელ ქუთლარში, სოფელ შაუმიანში და სოფელ სადახლოში ახალი სასწრაფო შენობები. უახლოეს მომავალში დაგეგმილია ქალაქ მარნეულის სასწრაფო შენობის გახსნა და ასევე ჩვენ დღეს დავათვალიერეთ ის ამბულატორიები, სადაც უკვე მიმდინარეობს პაციენტების მიღება. მეც როგორც მოსახლე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ სოფლისთვის ეს ამბულატორია, რადგან ისეთი შესაძლებლობის არ მქონე ადამიანები ცხოვრობენ სოფელში, რომელიც მარნეულში თვითონ ქალაქში ვეღარ მიდიან, პატარა ბავშვებიც რო ყავს. მე ფიქრო, რომ ძალიან წარმადებელი იქნება და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, მოსახლეობისთვის. დიდი მადლობა სახელმწიფოს.